განათლების მინისტრის ინტერნეტ თაყვანისმცემლები და ასობით კათინაური დიმიტრი შაშკინის მისამართით. არის ეჭვი, რომ შაშკინის ინტერნეტ ფანები განათლების სამინისტროს დავალებით მოქმედებენ. მინისტრის ფეისბუქის გვერდზე გაკეთებული კომენტარის პათოსი, სტილი და ლექსიკა ერთი და იგივეა. უფრო მეტიც, შაშკინის მხარდამჭერები ერთსა და იმავე დღეს არიან დარეგისტრირებულნი. ალბათ რამე სერიოზული დააშავა. ალბათ რაღაც მიქარა, ისე არავის ხსნიან. ალბათ დაიმსახურა და მოხსნეს. ასე ეხმაურებიან განათლების მინისტრის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე დიმიტრი შაშკინის ვირტუალური თაყვანისმცემლები მაია მიმინოშვილის გათავისუფლებას. 233 კომენტარი, ამდენიმე სიტყვა ალბათ და არც ერთი განსხვავებული აზრი. ფეისბუქში ხუმრობენ კიდეც, რომ განათლების სამინისტროს სპეციალური პროგრამა აქვს, რომელიც შაშკინის შესახებ კომენტარებს ავტომატურად წერს. დარწმუნებული ვარ, ბატონ დიმიტრის საამისოდ ექნებოდა სერიოზული საბაბი. დარწმუნებული ვარ, ბატონმა დიმამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო, რადგან განათლების სისტემის ასეთ დონეზე ამაღლება ბატონი დიმას დამსახურებაა. დარწმუნებული ვარ, მისი მოხსნის მიზეზი საფუძვლიანი იყო. მინისტრის ვირტუალური მომხრეების გააქტიურება სოციალური ქსელების აქტიურ მომხმარებლებს არ გამოხმარვიათ. ილიას უნივერსიტეტის პროფესორი სიმონ ჯანაშია ამბობს, რომ შაშკინის ინტერნეტ თაყვანისმცემლებს უამრავი კურიოზული შეცდომა მოსდით. ერთად დიალოგი იყო ესეთი, რომ იმის მაგერათ, რომ თქვა მოქალაქეს ეკითხა სამინისტროსთვის და სამინისტროს ეპასუხა, ეთქვა შეეშალათ და სამინისტრო ეკითხებოდა მოქალაქეს და მოქალაქე პასუხობდა სამინისტროს სახელით. მინისტრის ინტერნეტ მხარდამჭერები მხოლოდ დიმიტრი შაშკინის ქებას არ შეერდებიან და ხშირად მინისტრის ოპონენტებსაც ესხმიან თავს. ჟურნალისტი იანთაძე დარწმუნებულია, რომ კომენტარები ერთსა და იმავე ადამიანებს ეკუთვნით. კონტროლი ხდება ერთგვარად ტოტალური უკვე, იმიტომ რომ ის არის სკოლაში, ის არის სამინისტროში, ის არის ყველგან და ისეთი ტოტალური კონტროლი არის ფეისბუქში მის გვერდზეც. პოლიტიკური ნარცისიზმი, ასე უწოდებს განათლების მინისტრის გვერდზე ინტერნეტ მხარდამჭერების მობილიზებას ვასილ მაღლაფერიძე. ეს არის უკვე ფსიქოლოგიის და სამედიცინო სფერო, როდესაც მინისტრი თვითონ იქმნის, ვთქვათ, რაღაც ილუზიურ გარემოს და ამით იტკბება. განათლების მინისტრის აქტიური ინტერნეტ მხარდამჭერების უმრავლესობა ერთსა და იმავე დღეს არის დარეგისტრირებული. მათ საკუთარ გვერდზე არ აქვთ არც ერთი პირადი ფოტო. ყველა მათგანი სოციალურ ქსელებში მხოლოდ სახელმწიფო უწყებების განცხადების გავრცელებით არის დაკავებული. განათლების სამინისტროში სოციალურ ქსელში საკუთარი მხარდამჭერების შესახებ შეკითხვებს არ პასუხობენ.